გავიმარჯოთ ქალებთან ერთად. სასტუმრო რედისონში ჩატარებული კონფერენცია ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტის ეგიდით შედგა. ქალები პოლიტიკაში, გენდერული კვოტა, ქალთა მიმართ ძალადობა და ფემიციდი, ღონისძიებას მაღალი რანგის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. Ჩვენ დღეს საინტერესო სპიკერები გვყავს: საქართველოს პრეზიდენტი, შვედეთის ელჩი, იუსტიციის მინისტრი, ასევე დეპუტატები. გვაქვს დისკუსია ქალთა პოლიტიკური მონაწილეობის შესახებ, როგორც უნდა გავზარდოს ის საქართველოში. იმედი გვაქვს, ამ საკითხებზე ჯეროვანი ყურადღება გამახვილდება, რადგან როგორც ვთქვი, ამ ეტაპისათვის ჩვენ ქალები მხოლოდ 11% გვყავს წარმოდგენილი პარლამენტში. Президенти საქართველოს პარლამენტის არასამთავრობო სექტორისა და დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები ერთად მსჯელობდნენ საქართველოში გენდერული კვოტების შესახებ. ქალების მონაწილეობა პოლიტიკურ პროცესში არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეს არის რეალურად ქვეყნის ეფექტური განვითარების, ქვეყნის დემოკრატიული განვითარების, ქვეყნის სტაბილური განვითარების წინაპირობა. შესაბამისად, ამ მონაცემის გამოსწორება შინაარსობრივად დემოკრატიის გაძლიერების თვალსაზრისით, მოქალაქეების გადაწყვეტილების მიღების პროცესში ეფექტური ჩართვის თვალსაზრისით არის უმნიშვნელოვანესი. ყველა ქალმა უნდა იაქტიუროს ამ მოკლებების დასაცავად, მაგრამ რეალურად ჩვენ საქართველოში გვჭირდება მამაკაცები, რომლებიც ქალთა უფლებებზე იზრუნებენ, ის გარეშეც ეს საკითხები ვერ მოგვარდება. საქართველოში მთელი რიგი წარმატებული ქალი პოლიტიკოსი ყავთ, მაგრამ არის უფრო მეტი საშუალებაც, რომ უკეთ იყვნენ ქალები წარმოდგენილები. დღეს ნამდვილად არის ის კიდევ ერთი ღონისძიება, როდესაც ხაზი ესმება ქალთა როლს და მათ პოლიტიკაში მონაწილეობის მნიშვნელობას. შეხვედრაზე კვოტირების ნაწილს დიდი დრო დაეთმო. აღსანიშნავია, რომ არასამთავრობო სექტორი ქალთა პოლიტიკური მონაწილეობის გაზრდის კუთხით უახლოეს მომავალში კანონპროექტის მომზადებას გეგმავს, სადაც კვოტების დროებითი გაწერა მოხდება. აღნიშნულ ინიციატივას დეპუტატთა ნაწილი სკეპტიკურად უყურებს. მე მოვერიდებოდი ხელოვნურობას, კვოტების დადგენას, რათა არ გაუხადოთ პოლიტიკურ პარტიებს აუცილებლობა ხარისხის გაუთვალისწინებლად მოახდინონ რაღაცა ნაჩქარები მოძრაობები. თუმცა კვოტაზეც შეიძლება მივიდეთ ოდესმე, თუ კი ელა გეგმა ზომიერად ვივლით ქალების მონაწილეობის გაზრდაზე. ფიქრობ, ხარისხი არის მთავარი და ქალებს ეს ხარისხი არც ერთ პარტიაში არ აქვს. ნებისმიერ შემთხვევაში ჩვენ და არამარტო მე, არასამთავრობო ორგანიზაციები თვლიან, რომ უნდა იქნას მიღებული დროებითი სომა, კვოტა. ეს არ არის მათ დისკრიმინირებული, ეს არის ის უფლების აღდგენა, რომლებსაც ქალებს აქვთ დაკარგული რეალურად და არ ვართ წარმოდგენილი უმრავლესობით გადაწყვეტილების მიღების დონეზე. ამიტომ ჩვენ ერთადერთი პოზიცია არის კვოტების მიღება. კონფერენცია გავიმარჯოთ ქალებთან ერთად ყოველ წელს ტარდება. მისი მიზანია შექმნას უნიკალური პლატფორმა, რომელიც ქალების წინაშე არსებული გამომწვევებისა და შესაძლებლობების თაობაზე ინტერპარტიულსა და სექტორებს შორის დიალოგს შეუწყობს ხელს.